ისე როგორც ასეთი დედობისთვის ემზადება. უყარს სიგიჟემდე უყარს ბავში. რამდენი წლის არის? 12. ერთი სული აქვს, როდის ნახავს ბავშვს და როდის დაიბადება. მეშვიდე კლასელის დედა შველა სითხოვს 12 წლის ორსული გოგონას სიცოცხლე ჰაერში კიდია. სკოლის მოსწავლემ დღე-დღეზე უნდა იმშობიაროს, თუმცა ოჯახს საკეისრო კვეთის ფული არ აქვს. ფიზიოლოგიური მშობიარობა კი მეშვიდე კლასელისთვის შესაძლოა ფატალური შედეგით დასრულდეს. მშობიარობა უწევს უკვე. ანუ ეხლა მე რამდენი თვეშია? თვის ბოლომდე ეყოლება. შეიძლება დღესაც ეყოლოს. 60 ლარზე ნაკლები არ არის ერთი წამალი. Უკვე რასაც შოულობ ფირაში და იმაში მომდის. წამალში მიჭირს საიმისოთ, რომ ი თუნდაც გადასახადებსაც გამიჭირდა. გოგონა მე-6 კლასში იყო, როდესაც ორსულად დარჩა. დედა მამბავი გვიან, მხოლოდ მას შემდეგ გაიგო, რაც სახლში არასრულწლოვანი ბიჭის მშობლები მივიდნენ და უთხრეს, რომ მისი მე-6 კლასელი ქალიშვილი თანაქალაქელისგან შვილს ელოდებოდა. ბიჭის დედამ გამაგებინა, სახლში მოვიდა და ძალიან ცუდი რეაქცია მქონდა. აქ არ გინდო, ისტერიკებიო, წინასწარ მომამზადეს და უთხრეს, რომ ორსულად მითხოვდი ინდიც, რომ უნდა მოკლავდეთ, მომიყვანეთ, უნდა მოკლავდეთ. მაშინ ბიჭის მშობლები დაპირდნენ, რომ ორსული სკოლის მოსწავლის სამედიცინო საჭიროებებზე პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე აიღებდნენ, თუმცა შემდეგ მიატოვეს. არამედ ერთმა ბიჭის ოჯახთან ერთხელ იყვნენ მოსულები და მითხრა, რომ დაუდგეთ ბავშვებს გვერდზეო და კი ბატონო მეუთხარი. და იმის მერე აღარ გამოჩენილა. ბავშვის მამა 16 წლის მოზარდია. სკოლის მოსწავლეებმა ერთმანეთი გასულ წელს გაიცნეს. გოგოს დედა ამბობს, რომ არასრულწლოვანი შვილი ბიჭს მშობლების სახლში მიხავდა. მათი მჭიდრო კავშირი კი წესით ოჯახს შეუმჩნეველი არ უნდა დარჩენოდა. ეზო შეხვდებოდნენ ერთმანეთს. ისე ძირითადად. და რამდენჯერმე სახლშიც მიუყვანია თავისთან. მისი მშობლების თანდასწრებით? კი. და იქ დარჩა? არ ვიცი ახლა ეგრე. ურთიერთობა როგორც პოლიციაში ამბობენ, ქონიათ თვითონ ბიჭის სახლში. მე-6 კლასელი სკოლას სისტემატიურად აცნენ და როდესაც დედას გაკვეთილებზე ეგონა, ირკვევა, რომ ის 15 წლის თანაქალაქელის სახლში იყო. აქ ჩნდება კითხვა, სად იყო სკოლის დირექცია, როდესაც ნახეს, რომ მე-6 კლასელი გაკვეთილებს სისტემატიურად აცნენ და სკოლის გაცდენა დაუწყია ბოლოს. მერე უკვე რო სკოლაში დამიბარეს, რო სკოლაში აღარ დადიოდა და მაგ დროს ხვდებოდა, ნუ აი ყველაფერი ვეცადეთ რა, მაგრამ მერე უკვე გვიანი იყო. საქმეში პოლიცია მას შემდეგ ჩაერთო, რაც კლინიკაში ექოსკოპიაზე მისულ 12 წლის გოგონას ექიმმა ორსულობა დაუდგინა. სამართალდამცველები ექიმებმა გამოიძახეს, რადგან მათ მრავალწლიანი პრაქტიკის განმავლობაში პირველად ყავდათ მე-6 კლასელი ორსული პაციენტი. ირადათ მე ნამდვილად შოკირებული ვიყავ, იმიტომ რომ 12 წლის ორსული ეს უკვე ჩვენთვის რაღაცა მართლა კატასტროფა იყო პირადად ჩვენთვის. ჩვენ გამოვიძახეთ შესაბამისი ორგანოები 112-ში დავრეკეთ. კლინიკაში, სადაც სკოლის მოსწავლის ფეხმძიმობის ამბავი საბოლოო დადასტურდა, ახლაც შოკში არიან. ექიმებს ახლა არასრულწლოვანი მშობიარე და მისი შვილი განსაკუთრებულ კონტროლზე ხავთ აყვანილი. არის მომწიფებელი ორგანიზმი, არის საშვილოსნოც შესაბამისად მომწიფებელი, მრავალ რისკს შეიცავს. საფრთხე შეიცავს როგორც საკეისრო კვეთა, ასევე ფიზიოლოგიური მშობიარობაც მისთვის. მართვა უნდა მშობიარობის პროცესს ისე, რომ მაქსიმალურად მინიმუმამდე დავიყვანოთ გართულების რისკი. 12 წლის მოსწავლის ექიმი შაბათის ეთერთან ამბობს, რომ გოგომ ინტიმური ურთიერთობა 11 წლის ასაკში დაიწყო. ორგანიზმი ჯერ ისევ ჩამოუყალიბებელია, ამიტომ ექიმები ახლა ფიქრობენ, საკეისრო კვეთით აჯობებს მშობიარობა თუ ფიზიოლოგიური გზით. გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში უნდა მიიღონ. დადასტურდა ორსულობა, ძალიან გახარებული იყო, რამაც მართლა აღმაშფოთა მე თვითონ ბავშვიც გახარებული იყო საოცრად თავისი ორსულობით. 11 წლის ასაკიდან დაიწყო ეს? სავარაუდოდ მასე გამოდის, და 12 წლის გახდა უკვე ორსული. ჩვენებების საგამოძიებო უწყებას ექიმებთან ერთად მისცა არასრულწლოვანმა ფეხმძიმემაც, თუმცა საბოლოოდ დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო საქმე დაიხურა და გამოძიებაც შეწყდა. საგამოძიებო უწყებას გოგონას მკურნალმა ექიმმაც უთხრა, რომ მოსწავლე დაკითხვებზე ვერ ივლიდა, ამიტომ ის ზედმეტად არ უნდა გადაეტვირთათ.
რატომ შეწყდა გამოძიება? მე გეტყვით რატომაც ჩვენი მხრიდან რეკომენდაცია გაიცა იმის, რომ ეს ბავშვი ძალიან ფსიქოემოციურ დატვირთვა ჰქონდა, განიცდიდა ამ სიტუაციას ჯერ პირველ რიგში ემოციურად. მე ის იყო, რომ მისთვის მოძრაობა, ანუ გადაადგილება საფრთხეშემცველი იყო და ორსულობის შეწყვეტის საშიშროება არსებობდა. კომელაურის უწყებამ ამ საქმეში დანაშაულის ნიშნები ვერ დაინახა, რადგან 16 წელს მიუღწეველ პირთან სექსუალური კავშირი მხოლოდ იმ შემთხვევაში ისჯება, თუ დანაშაული სრულწლოვანმა ჩაიდინა. საქმეში კი ორივე არასრულწლოვანია. რატომ შეწყდა გამოძიება, რო გითხრათ? საქმეში არ ვარ, არ ვიცი რა. ვის ეკისრება პასუხისმგებლობა მომხდარზე? შაბათის ეთერი დაინტერესდა, შეეძლო თუ არა სკოლას ფაქტის თავიდან აცილება? რა გააკეთეს პედაგოგებმა, როდესაც მოზარდი სკოლაში ფაქტობრივად აღარ დადიოდა და რა რეაგირება მოახდინა სოციალურმა აგენტმა? სოციალური მუშაკები ჩააყენეთ საქმის კურსში? ახლა უჯარს ვაყენებ, ჯერჯერ როგორც კეს ფაქტი გახმაურდა, მაშინ ჩავაყენეთ აბარა. მე და დირექტორს გაგვაგებინა, მოვიდა, მოიტანა ცნობა და ჩვენ ვიყავით სოფში ჩავარდნილები, ეს ამბავი რომ გავიკეთე. რა იწერა ცნობა? ფერმზე მეტი იყო ეს გოგონა. მეშვიდე კლასელი. მეექვსე კლასში იყო მაშინ, ეხლა არის მეშვიდეში უნდა იყოს. გოგონას კლასის დამრიგებელი კიდევ უფრო გამაუგნებელს ხდის მთელ ამ ამბავს. ფიქრობს, რომ არასრულწლოვნებს შორის ნაადრევი ინტიმური კავშირის მიზეზი თანამედროვე ცხოვრება და ინტერნეტთან თავისუფალი წვდომაა. თვლით, რომ რაღაცა გამოგეპარათ? არა, ჩვენ რა გამოგვეპარა ხალხ, ცოცა მოდი და მშობელს უკავშირდებოდი და მე მგონი რომ ჩვენ არაფერად დაგვიშავებია სკოლას. ეწეგეს როგორც ხო სკოლის კავშირს უჩეთებები აქვს, ოღონდ დაეთქო არის ეს. ეს გამართლება არის. არ არის გამართლებული და რა ვქნათ, ეხა არის ეს ხელდება ტელევიზორში და ეს ბავშვებს უყურებენ ამას. სკოლის ადმინისტრაცია პასუხისმგებლობას იხსნის. მოზარდი გოგონა კი დღე-დღეზე შვილს ელოდება, თუმცა მას ცხოვრება უმძიმეს პირობებში უწევს. ჩემი შემოსავლით ქირას და გადასახადებს აღარ აუდივარ. არავინ არ მეხმარება. 1000 ლარი გითხრის მშობიარობა, მაგრამ რამდენი დაფინანსდება? არ მიცი, არა მაგრამ ჯერჯერობით მაგისტრი ხარ. ჯერ პირველი შვილია და ვერ გაუფუჭებდი მომავალს. ოჯახი ახლა დახმარების იმედად არის. მარტოხელა დედა სამი შვილი ყავს და ის ოჯახის ერთადერთი მარჩენალია. ჯერ არც კი იცის, როგორ უნდა არჩინოს მცირედი ხელფასით მცირეწლოვანი შვილები და ახალდაბადებული ბავშვები.